დღეს ვაკის პარკის მედიათეკაში ჟურნალ კოპირაითის მე-6 ნომრის პრეზენტაცია გაიმართა. ინტერვიუები ლეგენდარული ჯგუფის Blood, Sweat and Tears-ის წევრებთან, ასევე კრის ბოტის პროდიუსერთან. სხვადასხვა რუბრიკები აქტუალურ თემებზე, თუ რითი არის გამორჩეული ახალი ნომერი, ამას თამარ დარახველიძისგან შევიტყობთ, რომელიც პრეზენტაციას ესწრებოდა. Ja salme ჩვენ ახლა მიმყოფებით მედიათეკაში, სადაც მიმდინარეობს ჟურნალ კოპირაითის რიგით მე-6 ნომრის პრეზენტაცია. Ეს არის საავტორო უფლებათა ასოციაციის მიერ გამოშვებული ჟურნალი, რომელშიც საკმაოდ საინტერესო სტატიები იბეჭდება და ის შემეცნებით ხასიათს ატარებს. ჩემთან ერთად ახლა იმყოფება საავტორო უფლებათა ასოციაციის თავმჯდომარე გიგა კოპალოძე, რომელიც უფრო ზუსტად გვეტყვის, თუ რას ნახავს მკითხველი ამ ნომერში. Როგორც კი აღნიშნეთ, ეს არის მე-6 ნომერი, რომელიც ჩვენი ჟურნალის. ჟურნალი ატარებს არა მარტო პროფესიული დატვირთვას, რასაც საავტორო უფლებების შესახებ არის საუბარი და პრობლემატიკას განიხილავს, არამედ ის განკუთვნილია ფართო მკითხველისთვის. ჟურნალში საინტერესო სტატიები ქვეყნდება, ამ ნომერში მაგალითად ჩვენ გოგი ჭიჭინაძე გვიამბობს ოპერების საკუთარ ათეულზე, ბატო მაჭავარიანი გვიამბობს ჯაზზე, როგორც მის სიყვარულზე. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ჟურნალს აქვს რუბრიკა დებიუტი, სადაც დებიუტი ხდება ახალგაზრდა ხელოვანის აღმოჩენა და დღეს წარმოდგენილია ამ ხელოვანის გამოფენა, ეს გახლავთ მეთოჯინე ბაჩოცანავა, რომელიც ჩვენ ჟურნალში დაიბეჭდა პირველად და ჩვენ ამით ვცდილობთ, რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ მას. საბოლოო ჯამში ჟურნალი არის ინსტრუმენტი იმისა, რომ საავტორო უფლებების შესახებ საზოგადოებრივი ცნობიერება ამაღლდეს და კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მიეწოდოს საზოგადოებას ამაზე. დიდი მადლობა, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ამ ჟურნალის წაკითხვა უკვე დღეიდან შეგიძლიათ.